გამარჯობა. დღევანდელი ჩვენი საუბარი შეეხება სახვითი და გამოყენებითი ხელოვნების მნიშვნელოვან საგანს კომპოზიციას. კომპოზიცია ფოტოგრაფიაში ერთ-ერთი განსაკუთრებულად მნიშვნელოვანი საკითხია. მიუხედავად იმისა, რომ გამოსახულება იქმნება ტექნიკური საშუალებებით, მაინც ფოტოგრაფია ითვლება სახვითი და გამოყენებითი ხელოვნების ახალგაზრდა დარგად. დამწყები ფოტოგრაფები, ახალგაზრდები საწყის ეტაპზე მრავალ სირთულეებს წააწყდებიან და პირველი სირთულე არის მათ ხელთ არსებული ფოტოტექნიკა, ანუ ფოტოაპარატი და მასთან დაკავშირებული სხვადასხვა ტექნიკური მოწყობილობები. პირველი აუცილებლად უნდა ძირფესვიანად შეისწავლოს დამწყებმა ფოტოგრაფმა მის ხელთ არსებული ტექნიკა, ამ ტექნიკის შესაძლებლობები და მაქსიმალურად კარგად გამოიყენოს ეს შესაძლებლობები. აი ამის დაუფლების შემდეგ, საკითხების გაცნობის, შესწავლის და დაუფლების შემდეგ, გარკვეული დროის განმავლობაში პიროვნება მიიღებს გარკვეულ ცოდნას და ხდება ხელოსანი. ანუ მან ისწავლა ხელობა და გახდა ხელოსანი. მაგრამ ყველა ადამიანის მიზანი არის და უნდა იყოს თავისი კვალიფიკაციის ამაღლება და მაღალ საფეხურებზე ასვლა. აი იმისათვის, რომ ხელობა ხელოვნებად ვაქციოთ, უნდა გავიაროთ მეორე ეტაპი, ანუ უნდა შევისწავლოთ კომპოზიცია. სახვითი ხელოვნების კომპოზიცია. კომპოზიცია ფრანგული სიტყვა არის, მაპატიეთ, კომპოზიცია ლათინური სიტყვა არის და ნიშნავს შექმნა, შედგენა, განაწილება, მოწყობას. ფოტოგრაფირების შესწავლა იწყება სწორედ კადრის აი ამ შექმნით, მოწყობით და მასში მოქცეული ჩვენთვის მნიშვნელოვანი საგნების სწორედ განაწილების, რაშიდაც ძირითად როლს კომპოზიციის ცოდნა თამაშობს. ჩვენ ვახსენეთ სიტყვა კადრი. კადრი ფრანგული სიტყვა არის და ჩარჩოს ნიშნავს. იგი ახლო წარსულიდან მოვიდა ეს სიტყვა. ფირით მომუშავე ფოტოაპარატში ფირზე აღბეჭდილი მრავალრიცხოვანი მცირე გამოსახულებები, მათ ვუწოდებდით კადრებს. დღეს რა თქმა უნდა ამ სიტყვამ ამ მნიშვნელობით აქტუალობა დაკარგა, მაგრამ რიცხვით ფოტოკამერაში მაინც აქტიურად გამოიყენება ცირედი დანამატით კადრის ფორმატი. ფორმატი სიმაღლისა და სიგანის შეფარდების შედეგად მიღებულ კონკრეტულ ფორმას ნიშნავს. ჩვენ თქვით მცირედი, მაგრამ ნახავთ, რომ მომავალში განხილვის დროს უფრო მნიშვნელოვანი საკითხი არის კადრი, სიტყვა ფორმატი, ვიდრე კადრი. აი ამ კადრის აწყობა იწყება კომპოზიციური მოთხოვნების მიხედვით. არსებობს წესები, არსებობს კანონები და არსებობს მითითებები ამ კომპოზიციური წყობისა. ესენი ძალიან მკაცრად არის ჩამოყალიბებული, თანმიმდევრულად არის ჩამოყალიბებული და აი ეს თანმიმდევრობა და ეს ლაკონური ზუსტი განსაზღვრებები ეხლა რომ არ ამერიოს, მე ამას წაგიკითხავთ, რომ უფრო კარგად გასაგები და დასამახსოვრებელი იყოს თქვენთვის. კომპოზიცია თანამედროვე გაგებაში მოითხოვს ფოტოგრაფისაგან კონკრეტული სინამდვილის ასახვას და ამავ დროს მის განზოგადებას. კომპოზიცია ნამუშევრის ესთეტიური მხარეა. ამიტომ აქ არ შეიძლება არსებობდეს მტკიცე კანონები, რომელთა დაცვა აუცილებელია. მაგრამ ფოტოსურათის კომპოზიციური აწყობის თეორიული კანონები არსებობს და მათი ამოცანა შემდეგში მდგომარეობს. გადაღების პროცესის დროს
ფოტოკამერის მდგომარეობის ადგილის და დროის შერჩევა ყოველთვის უნდა ხდებოდეს ზოგადი კომპოზიციური მოთხოვნების გათვალისწინებით. ფოტოსურათში მოქცეული გამოსახულებები უნდა იმყოფებოდნენ ურთიერთ კავშირში და არ ეწინააღმდეგებოდნენ ერთმანეთს, ანუ მეორე ხარისხოვანი არ უნდა უშლიდეს ხელს პირველ ხარისხოვანს. დავაინტერესოთ მაყურებელი, მივიზიდოთ მნახველი გამომსახველობითი ხერხებით, ნამუშევრის ოსტატური შესრულებით. გამოსახოთ ობიექტი მისთვის დამახასიათებელ ნიშნებზე ყურადღების გამახვილებით, ჩრდილი, განათების, ფერის საშუალებით. გამოსახოთ საინტერესოდ კონკრეტული სიუჟეტი ან მოვლენა, საგნის მოცულობა და ზედაპირის ფაქტურა, ხაზობრივი ან ჰაეროვანი პერსპექტივა, განათების ინტენსიურობა და ფერადოვნება. აი ეს რთული საკითხები შემდეგში ძალიან დაწვრილებით და ვრცლად იქნება განხილული. მაგრამ სანამ მომავალ საკითხებზე გადავალთ, ჩვენ უნდა დაუბრუნდეთ კომპოზიციას. კომპოზიცია მოიცავს გამომსახველობითი საშუალებების მთელ სისტემას, რომელშიდაც გამომსახველობითი წყობის საშუალებით ფორმის, იდეის, თემატურობის გახსნა ხდება ფოტოსურათში. ფოტოკომპოზიცია დამწყები ფოტოგრაფისათვის უნდა იწყებოდეს საერთო თეორიული მომზადებით, ანუ თეორია ძირითადი არის. ეს ცოდნა ეხმარება ხელოვანს შემოქმედებითი ნააზრევის გადმოცემაში და ცხოვრებისეული სინამდვილის მხატვრულად ასახვის შესაძლებლობაში. კომპოზიციის არსი წარმოადგენს ოსტატის ინდივიდუალურობას, მის თვითმყოფადობას და ორიგინალურ შემოქმედებას. აი სწორედ ეს ის საკითხი არის, რომელიც ჩვენ საწყისში ვთქვით. სურათზე არსებული წარწერით კი არ უნდა ცნობდნენ ავტორს, არამედ სურათის შესრულების მიხედვით უნდა იყოს ცნობადი ავტორი. აი ახლა ამას ყველაფერს მოწყობა ჭირდება, ანუ კომპოზიციური მოწყობა ჭირდება კადრს. მაგრამ სანამ კადრის მოწყობაზე ვილაპარაკებდეთ, კომპოზიციური მოწყობაზე ვილაპარაკებდეთ, აუცილებლად უნდა ასეთი მითითება მოგცეთ იმათ, ვისაც სურთ, რომ ფოტოგრაფირება კარგად და მაღალ დონეზე შეისწავლონ, აუცილებლად უნდა ისწავლონ ადამიანის მხედველობის აპარატი, ანუ აიღონ ანატომიის წიგნი და კარგად შეისწავლონ მხედველობის აპარატი. აი ამ საკითხის შესწავლა რატო მნიშვნელოვანი? იმიტომ რომ ეხლა უნდა დავსვათ კითხვა: რას ხედავს ადამიანი და როგორ ხედავს ადამიანი? ამაზე კი პასუხი ასეთი არის: ადამიანი უყურებს ყველაფერს, მაგრამ ვერ ხედავს ვერაფერს. Ну, ეს ძალიან საკამათო საკითხი არის სინამდვილეში, მაგრამ თეორიაში ეს ასე არის. ადამიანი ხედავს მარტო იმას, რაზედაც ამახვილებს ყურადღებას, ხოლო მის გარშემო ყველაფერი არის მეორე ხარისხოვანი, სინამდვილეში ხედავს, მაგრამ მაინც მისთვის უხილავი არის. და აი ასეთი მდგომარეობის გამო წარმოიქმნება გონებაში კონკრეტული გამოსახულება, რომელიც კაფიოდ განსხვავდება ფოტოაპარატის მიერ შექმნილი გამოსახულებისაგან. ანუ ფოტოაპარატის ხედის მაძიებელში ჩვენ ხედავთ გამოსახულებას, სადაც არ არსებობს ძირითადი პირველ ხარისხოვანი გამოსახულების, მაპატიეთ, პირველ ხარისხოვანი ობიექტი და მეორე ხარისხოვანი საგნები, რომლებიც ხელს უშლიან ამ ძირითად საგანს. აი აქ იწყება სწორედ კომპოზიცია. უფრო სწორედ აქედან იწყება კომპოზიცია. ანუ ჩარჩოს ფორმატის შერჩევა ხდება. ჩვენ არ შეგვიძლია თვითონ ფოტოაპარატის ხედის მაძიებლის ჩარჩოს ფორმატის შეცვლა. თუმცა რიცხვით ფოტოაპარატებში, მაღალ საფეხურზე მდგარ ფოტოაპარატებში ეს შესაძლებელია, მაგრამ ძირითადად არის სტანდარტული ზომა, რომელსაც ჩვენ
ვიყენებთ გამოსახულების მისაღებად და სწორედ აი ამ ჩარჩოში ვცდილობთ მოვაქციოთ ეს საგნები ისე, რომ ჩვენს მიერ მიღებულმა გამოსახულებამ ზემოქმედება მოახდინოს მაყურებელზე და ისეთივე შთაბეჭდილება მიიღოს მაყურებელმა, როგორცაც ღებულობდა ფოტოგრაფი გადაღების დროს. აი ამ საკითხების განხილვა გვაძლევს ჩვენ, უпростоრეთ მიყვევართ ჩვენ კომპოზიციის შესწავლის პირველ ეტაპებამდე. კომპოზიციის არსი წარმოადგენს ოსტატის ინდივიდუალურობას, მის თვითყოფადობას და ორიგინალურ შემოქმედებას. აი ეს უკვე ვთქვით ჩვენ, აი ამის შესაძლებლობით ჩვენ ორიგინალურობას ვახცევთ. წარმოსახოთ ობიექტი მთლიანობაში ან ნაწილობრივ, ფრაგმენტულად, გავანაწილოთ საგნის ხედი ჩარჩოში, კადრის ფორმატში, წარმოადგენს კომპოზიციის პირველად ამოცანას. კადრის საზღვრების დადგენით იწყება კომპოზიციური აწყობა ფოტო სურათისა. აი ჩვენ ვთქვით, რომ აწყობა იწყება კადრისა. ეხლა ჩვენ ავაწყვეთ კადრი, ნუ რა თქმა უნდა პირობითად, ხედის მაძიებელში ავაწყვეთ პირველხარისხოვანი ის საგანი, რომელზედაც ყურადღებას ვამახვილებთ, ჩამოვაშორეთ მეორე ხარისხოვანი, რომელიც ხელს უშლის აღქმას ამ პირველ ხარისხოვანისა და ფოტოაპარატის ხედის მაძიებელში მივიღეთ ჩვენთვის სასურველი გამოსახულება. მაგრამ ამით ხო არ დამთავრდა სამუშაო. აწი იწყება ყველაზე დიდი სირთულეები და მთავარი სამუშაო. რამე თუ ამ გამოსახულებიდან ჩვენ უნდა შევქმნათ ფოტოსურათი, ანუ დავბეჭდოთ ქაღალდზე გამოსახულება, რომელსაც უშუალოდ მაყურებელი შეხედავს და აღიქვამს. და აი ამ გამოსახულებამ უნდა მოახდინოს მაყურებელზე ზემოქმედება, ანუ ემოციური განწყობა უნდა შეიქმნას და ესთეტიური სიამოვნება მიაყენოს. აი ამისათვის არსებობს კომპოზიციაში ფორმატი, როდესაც ჩვენ ვამბობდით ფორმატი, ფორმატის კონკრეტული ზომა. Ну, зома არ არის, მაპატიეთ, ზომაზე ჩვენ ცალკე ვილაპარაკებთ, იმიტომ რომ ფოტოგრაფიის, აი ფოტოსურათის ზომას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს და ჩვენ კონკრეტულად მიუთითებთ კიდევაც, უпростоრეთ მე მიგითითებთ, თუ რა ზომის და რა შემთხვევაში რა ზომის უნდა იყოს სურათები, მაგრამ ჩვენ შემთხვევაში ფორმატის ჩარჩო. და პირველი ასეთი არის კომპოზიციური, აი ეს მითითება. ოთხკუთხედი ფორმის ფორმატი გვაძლევს დგრადობის, უძრავობის, სტაბილურობის განწყობას, შეგრძნებას და მდგომარეობას. შვეულად აზიდული, ვიწრო და მაღალი ფორმატი გვაძლევს სიმაღლეში მიმავალ ჰაეროვნებას, გრანდიოზულობის შეგრძნებას. ხოლო თარაზულად ვიწრო და გრძელი გამოსახულება იძლევა სივრცის და ზოგადი ხედის შემეცნების და შეგრძნების სურვილს. აი ასეთი არის მიახლოებით, მაგრამ ეს არის თეორიული საუბარი. ეხლა მე გაჩვენებ თქვენ პრაქტიკულ გამოსახულებას და ვეცდები აგიხსნათ ის, რაზედაც ჩვენ თეორიულად ვილაპარაკეთ. აი ეს არის პირველი სურათი, რომელზედაც გამოსახული არის მამაკაცი, ხარიხაზე ჯდომი, ერთი ფეხი ჰაერში კიდია და მის უკან სრულიად ჭრელია ფონი, ნუ ასე ვთქვათ, ჭრელი ფონი არის. და აი ამ ჩარჩოს ფორმატიდან, ოთხკუთხედი ფორმატიდან გამომდინარე, გვექნება შთაბეჭდილება მდგრადობისა, მიუხედავად იმისა, რომ იგი ხარიხაზე ზის და ფეხი ჰაერში კიდია, უკვე ვიმეორებ, მაგრამ მაინც იქნება მდგრადობის შთაბეჭდილება, ის არ ჩამოვარდება, არ დავარდება და არც გადმოხტომას არ აპირებს მომავალშიც კი. და აი ამ შეგრძნებას ხას უსვამს სწორედ ეს ოთხკუთხედი ფორმატი. მეორე სურათზე წარმოსახული არის კატა, რომელსაც ძინავს მანქანაზე. აი აქაც იგივე მდგრადობა და სტატიურობა არის გადმოცემული. ოღონდ აქ საინტერესო არის რითი, რომ ეს ფორმატი, ოთხკუთხედი ფორმატი, რომ აშკარად იგრძნობა, რომ ზედმეტი, რაც ხელს უშლი და ამ ძირითაც, ამ დგრადობის, სტაბილურის აქმას ხელს, ყველაფერი ჩამოჭრილია, მოცილებული არის და აი ეს დგრადობა, უძრაობა
გამახვილებული არის სწორედ ამ ოთხკუთხედი ჩარჩოთი. შემდეგი სურათი ეს არის აი საში აზიდული შენობა მასზე განთავსებული რეკლამით და ქვემოთ მეთევზე ხო თითქოს და არაფერი განსაკუთრებული არ არის მაგრამ აი ეს შვეული და წაგრძელებული ფორმატი გვაძლევს აი ამ სივრცის სიმაღლის და ჰაეროვნების შეგრძნებას აი ამ ამას ყველაფერს აძლიერებს აი ეს ფორმატი რომელზედაც მიგვითითებს ჩვენი კომპოზიცია მეორე სურათი დაახლოებით ისეთივე მაგრამ აბსოლუტურად განსხვავებული რამე თუ აქ მოცემული არის გზა სივრცე და კარგად იგრძნობა სივრცის სიღრმე და მანქანები რომელზედაც აი ესეთი შტაბილიზება იქნება რომ მანქანები მოძრაობენ და სივრცის სიღრმეში მიდიან მაგრამ ძირითადი მახვილი მაინც რა არის აი ჩემგან მარჯვენა მხარეს მოთავსებული მაღლა აზიდული შენობა და აი ეს ფორმატი სწორედ ხას უსვამს აი ამ თითქოს და მეორე ხარისხოვანს მაგრამ ფორმატის საშუალებით პირველ ხარისხოვან გრანდიოზულ მაღლა აზიდულ სივრცეში წარმოსახულ შენობას და მესამე გამოსახულებას გიჩვენებთ ეს არის პანორამული სურათი ну, არ ვიცი, რამდენად კაფეოთ ხედავთ, მაგრამ სურათის დანიშნულება ზუსტად ასეთი იყო, რომ არ ყოფილიყო კაფეოთ ну албат майнц арчевт რომ წყალში ხეები დგას და ეს არის თარაზულად ვიწრო გრძელი გამოსახულება და სწორედ აი აქ აი მოცემულობიდან გამომდინარე რომ კარგად ვერ ვარჩევთ რა არის აი სწორედ აი ეს თარაზულად განლაგებული გრძელი გამოსახულება მნახველში წარმოქმნის შეკითხვას. კი, აი აქ ბუნდა უნდა ხედავ, ვარჩევ რა არის მიახლოებით, მაგრამ მაინტერესებს, აი მარჯვნივ და მარცხნივ, იქი და აქეთ რა ხდება, იქითაც იგივეა თუ სხვა არის. აი ეს არის ძირითადი ფორმატის დანიშნულება, რომელიც გვიბიძგებს ჩვენ აზროვნებისკენ, აზრის წარმოქმნისკენ და ფიქრისკენ და აი რაღაცა ჩვენთვის სასურველი გამოსახულების გონებაში შესაქმნელად, იმისი რომელიც აქ არ არსებობს და უსრულიად საწინააღმდეგო გამოსახულება, მაგრამ ასეთივე მნიშვნელობის და ასეთივე დატვირთვის თარაზულად ვიწრო და გრძელი გამოსახულება, სადაც წინა პლანზე არის ხე წამოწეული და თითქოს და პირველი და მნიშვნელოვანი საკითხი აქ ხე უნდა იყოს, მაგრამ კარგად თუ დააკვირდებით, ხვდებით, რომ ძირითადი და მნიშვნელოვანი და მთელი ჩვენი ყურადღება ჩემგან მარჯვნივ არის გადატანილი, უყურებთ ეკლესიას და აი წარმოიქმნება აზრი, აი ამის იქით, ეკლესიის იქით რა არის, როგორი არის, რატომ არის, რატომ არ ჩანს ძირი. აი სწორედ ძირი რო არ ჩანს და რო არ ვიცით აქეთ რა ხდება, სწორედ ეს გვიბიძგებს იმ აზრისაკენ, რომ იქით რაღაცა არის და ჩვენს გონებაში წარმოიქმნება ინტერესი, სურვილი გაცნობისა და აი ამ სურვილს გვიღვიძებს, სწორედ და გვიძლიერებს, სწორედ ფორმატი თარაზულად ვიწროთ განლაგებული. აი ეს საკითხები არის ძალიან რთული საკითხები, რომელზედაც ჩვენ ახლა ვილაპარაკეთ და კომპოზიცია საერთოდ ძალიან რთული საკითხი არის და მიუხედავად ამისა ჩვენ, უფრო სწორედ მე, ვეცდები მომავალ გაკვეთილებში აგიხსნათ ძალიან დაწვრილებით და კარგად ყოველი მნიშვნელოვანი საგანი, ანუ თავი კომპოზიციისა, რამე თუ კომპოზიცია რამდენიმე თავად, ну, ბევრ თავებად იყოფა და ასეთი ხატოვანი გამოთქმა არის, რომ კომპოზიცია არის წახნაგოვანი საგანი და ყოველ წახნაგს აქვს თავისი სირთულე და მნიშვნელობა გამომსახველობითი გამოსახულების წარმოქმნის თვალსაზრისით. აი ამ რთული საუბრით ვამთავრებ დღეს ჩვენს გაკვეთილს მომავალ შეხვედრამდე. ნახვამდის.